მოგესალმებით, მე ვარ ნინი. ეს არის ება. ვაჭა მე ბავშვს, დავდიყავა. და აი ასეთ პოზაში გადავწყვიტე რა პატარა ვიდეო ჩავიწერო. ვფიქრობ, რომ იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, რომ ვისაც ეს თემა აინტერესებს, ასეთ პოზაში გადაღებულ ვიდეოსაც კარგად მოუსმენს. ხოლო ვისთვისაც ეს თემა საინტერესო არ არის, რა პოზაშიც გინდა გადაიღო, ამბავს არ მოუსმენს. ამიტომ მოდი ვისაუბროთ, იმიტომ რომ როცა მე ვთქვი შეიძლება ვიდეოები არ გადავიღო მეთქი, ან შეიძლება ფსიქოლოგიური ვიდეოები გადავიღო მეთქი, ძალიან ბევრმა თქვენგანმა გამოთქვა სურვილი, რომ გადავიღო ფსიქოლოგიური ვიდეოები. ანუ ჩვენს განცდებზე, იმაზე რაც გვაღელვებს, იმაზე რაც მნიშვნელოვანია. ხო და აი ეს იქნება ზუსტად ერთი ასეთი ვიდეო. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება სინანული. მინდა რომ თქვენს კომენტარებში დაწეროთ, ამ ქვეყნად არ მეგულება ადამიანი, რომელიც არის უკვე ზრდასრული, შეიძლება ზრდასრულიც არ იყოს, მაგრამ უკვე გაცნობიერებულ ასაკში, რომელსაც უკვე აქვს გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილება და ამ ადამიანს არ ქონდეს რაღაცის მიმართ სინანული. რაც იყო? იმიტომ რომ ცხოვრება არის შეცდომების, ასე ვთქვათ, დაშვების და გამოცდილების დაგროვების და აქედან გამომდინარე რაღაცის სწავლის გზა, ან ამ შეცდომების არ დაშვების და ეს ყველაზე დიდი შეცდომაა. ანუ რის თქმა მინდა? ესე იგი, როცა ჩვენ რაღაცა გვინდა ძალიან, ხო? და ეს რაღაცა არის გაურკვეველი. ანუ არ ვიცით, რომ გავაკეთებთ, რა მოხდება. ანუ რა გარკვეულწილად ბურუსში უნდა შევაბიჯოთ რაღაც ჩვენთვის უცხო, რაღაც ჩვენთვის ახალ მომენტში. ხო, როცა აი ეს მომენტი დგება, აქ უკვე ადამიანთა ორი კატეგორიაა ჩემი აზრით. ერთი კატეგორია იმდენად ძალიან უნდა და იმდენად გაბედულია, რომ შეუძლია ამ შიშს გადააბიჯოს, შეუცნობელი შიშს და შედის სიახლეში, იმაში რაც არ იცის როგორ განვითარდება, მაგრამ რადგან უნდა აკეთებს. და მე ვთვლი, რომ ასეთ ადამიანებზე დგას მთელი სამყარო, მთელი ჩვენი სამყარო კი არა, მთელი ჩვენი კაცობრიობა, მოდი ასე ვთქვა, უფრო სწორია, იმიტომ რომ დღეს რაც კი რამე გვაქვს, მონაპოვარი ცივილიზაციის, იქნება ეს გონებრივი, იქნება ეს ნებისმიერი სახეობის მონაპოვარი, რაც გვაქვს ადამიანთა, თუნდაც ის, რომ გამოქვაბულიდან გამოვედით, თუნდაც ის, რომ თავიდან გამოქვაბულში შევედით, ეს ყველაფერი არის იმ ადამიანების გაკეთებული, ვინც შეძლო და პირველი ნაბიჯი შეუცნობელში გადადგა. როცა შენ შეუცნობელში ნაბიჯს გადადგა, ყველა ვარიანტში არის ალბათობა იმისი, რომ დაუშვა შეცდომა, რომ ეს რომ არ გაგიმართლოს, ასე ვთქვათ, და მე მოიძებნება ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც გარშემო გიწვა, აი ხომ გეუბნებოდი, რომ არაფერი არ გამოგივიდოდა და რატომ არ დამიჯერე. და წარმატებას ცხოვრებაში აღწევენ ის ადამიანები, ვინც ერთხელ შეაბიძა შეუცნობელში, მეორედ, მესამედ და მიუხედავად მარცხებისა არ შეწყვიტა ეს ნაბიჯები. ხოლო ისინი, ვინც ვთქვათ, ერთხელ გაბედა და მერე დანებდა, დამარცხებულები რჩებიან, იმიტომ რომ შემდეგ ჯერებზე აღარ ცადეს, იმიტომ რომ ადამიანს როგორც წესი პირველ ჯერზე თითქმის არაფერი კარგად არ გამოსდის, იმიტომ რომ პრაქტიკა ქმნის რეალურად გამოცდილებას და მოაქვს ცოდნა. ხო, და არის მეორე კატეგორია ადამიანებისა, რომელსაც ძალიან უნდათ რაღაცა, მაგრამ იმდენად ეშინიათ, რომ არ გამოვაც, უბრალოდ არ აკეთებენ. და ორივე ვარიანტში შეიძლება იყოს სინანული. ანუ აი ძალიან ბანალური მაგალითი მოვიყვანოთ. ერთი ვარიანტი შეიძლება იყოს, რომ მაგალითად ადამიანს უნდა ბიზნესის დაწყება და ამისთვის საჭიროა გაყიდოს, ვთქვათ, მანქანა ან სახლი. ყიდის და აკეთებს ბიზნესს და არ გამოუვიდა. ანუ გამოვიდა, რომ ეს ფული დაკარგა, ხო? დაკარგა ის რაღაც მოძრავი თუ უძრავი ქონება. და შესაბამისად ადამიანს აქვს სინანულის განცდა, რომ ღმერთო ჩემო, ეს რა ჩავიდინე?
Ratom ar mousmine dedas, romelic meubneboda ro shvilo ugaaketeb, is martali iqo, rogoc qoveltvis. An, meore varianti. Rotsa mogeçoneba adamiani zalyan, tundas magalitsad tvkat khar gogo, romelic tskhorobs sakartveloshi, sadats miğebuli ar aris is, rom utsebardaje, tsoda telefoni da ikceva nela da jeki nazad. Pirdapir mides. Kho. Ese igi, sadat miğebuli ar aris rom tkvat gogom gadadgas pirveli nabiji da gaiçnos adamiani da elaparakos adamians romelis moeçona da tkvat am adamianma chaiara, an sheidzleba tslebis ganma ubralod ertkhel shekhvedragi aqo da chava tslebis ganmaobashi itsnobs adamiani adamians uqvars, magram ubralod ver bedavs rom tkvat. Me vitsi asi magalti, adamians uqvarda shoridan gogo uqvarda უყვარდა მანამ სანამ ის გოგო არ გათხოვდა. ანუ ვერ ბედავდა მისვლას და ამის თქმა მანამ სანამ ის გოგო არ გათხოვდა. Და მე არის მთელი ცხოვრება სინანული იმისა, რომ ღმერთო ჩემო, რა იქნებოდა, რომ გამეკეთებინა. მე თვითონ განვეკუთვნები იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელსაც არ შეუძლია ის სინანული, რომელიც გამოწვეულია არ გაკეთებისგან. ანუ მე არ შემიძლია რომ რაღაცა არ გავაკეთო და მე ამის სინანულმა დამტანჯო. ანუ ჩემთვის ეს არის აუტანლად მძიმე. მე მირჩევნია გავაკეთო, მე მირჩევნია არ გამომივიდეს, მე მირჩევნია ცხვირში მომხვდეს და დამისისხლიანდეს. გადატანით იმ მნიშვნელობით ვამბობ, რა თქმა უნდა. ოღონდ ვიცოდე, რომ აი გავაკეთე, რაც მინდოდა. ანუ ამას ჩემთვის მოაქვს სულიერი სიმშვიდე. იმიტომ რომ მე ვაკეთებ იმას, რაც მინდოდა, ან გამომივა, ან არ გამომივა, მაგრამ ყველა ვარიანტში მე ვიცი, რომ მე გავაკეთე. ეს მაინც ვიცი. და მე რომ ვიცოდე, რომ აი მინდოდა და არ გავაკეთე, აი ალბათ არ ვიცი, ვერც კი წარმომიდგენია, აი ასე როგორ უნდა ვიცხოვრო. Ну, ეს ალბათ ადამიანზეა დამოკიდებული. Ხო, და კიდე გადა ამისა არის კიდე მომენტი, პატარა სინანულებისა, პატარა სინანულების მომენტი, მაგალითად, რაც შეგეძლო სხვანაირად გაგეკეთებინა, ხო? ეს შეიძლება იყოს სახლს რო აშენებდი უბრალოდ ან არემონტებდი, რომ რაღაც სხვანაირად ჩაგემონტაჟებინა. ან ურთიერთობაში, ხო? ადამიანს როგორც ამბობენ ხოლმე სიტყვა, რუსული ის არის ანდაზა. ესე იგი, ქართულად რო ვთარგმნოთ, ესე გამოვა, რომ სიტყვა ბეღურა არ არის, რომ გამოფრინდება ვეღარ დაიჭერო. ანუ როცა იტყვი რაღაცას უკვე, იმას უკან ვეღარ დააბნებ. არა და სიტყვები ძალიან დამანგრელად მოქმედებენ ზოგადად ადამიანებზე, მოქმედებს. ხო. ან მაგალითად იგივე მშობელს, ხო? რაც უნდა იდეალური მშობელი იყოს, ყოველთვის აქვს სინანული, რომ რაღაცა შეეძლო იდეალურად, უფრო უკეთესად გაეკეთებინა თავისთვის, ვიდრე შეძლო და გაუკეთა. ან ნუ ნებისმიერ რაღაცა მოკლედ, ადამიანმა შეიძლება დაუშვას როგორც პატაცინა შეცდომა, ასევე დიდი შეცდომა. და ხო, კიდე იმის თქმა მინდოდა, რომ მე მეთქი იმიტომ წაღან დამავიწყდა და ეხა ისევ გამახსნა. მე იმიტომ მირჩევნია ყოველთვის, რომ გავაკეთო და ის ვინანო, რომ როგორც ტერენტი გრანელის ლექსს რო ქვია, მემენტო მორი, გახსოვდეს სიკვდილი. ანუ მე მთელი ჩემი სიცოცხლის განმავლობაში 30 წლის ვარ, ხშირად მეკითხებიან კომენტარებში, რამდენი წლის ხარ? 30 წლის ვარ და ეხლა ხვდები 31 სექტემბერში. და ესე იგი, მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში მე მახსოვს სიკვდილი. ალბათ იმიტომ, რომ ჩემი ცხოვრება ძალიან ადრეული ასაკიდან გადაიკვეთა სიკვდილი, ჩემი უახლოესი ადამიანის სიკვდილი და ეს იყო დედაჩემი. და ყოველთვის ძალიან მკაფიოდ მაქვს განცდა სიცოცხლის ხანმოკლეობისა. იმისი, რომ ანუ ჩვენ დღეს უყურებ ფილმს, ძალიან კარგ ფილმს და იქ იყო, რომ ესე იგი, რაღაც გაკეთება მინდოდაო ადამიანი ამბობდა, 45 წელი ისე გავიდაო, რომ ვერ გავიგეო როგორ გავიდა ეს 45 წელი, ის რაღაცა გამეკეთებინა, რისი გაკეთებაც მინდოდაო და ანუ იმდენად სწრაფად გადის, მაშინაც კი როცა ბევრია. მაგრამ არის მომენტი, რომ ჩვენ არ ვიცით, როდის დადგება ის დღე X-ი, როცა ჩვენ ამ ქვეყნიდან უნდა წავიდეთ. და შეიძლება ეს დადგეს ხვალ,
ან შეიძლება ეს დადგეს 100 წლის მერე, მაგრამ ნებისმიერ ვარიანტში ადამიანმა არ უნდა იცხოვროს ისე, თითქოს არის მარადიული. ანუ მარადიულიო ვიყოთ, ხო, შეგვეძლებოდა რომ უაზროდ გაგვეტადებინა ცხოვრება. იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრი დრო გვექნებოდა და გვექნებოდა დრო იმის რომ ნახევარცხოვრება უაზრო ყოფილიყო, მერე ყოფილიყო კიდე ისეთი, ანუ სხვადასხვა ექსპერიმენტების, სხვადასხვა თუნდაც უმოქმედობის შანსი გვექნებოდა, უფრო გამართლებული იქნებოდა, მოდი ასე ვთქვა. მაგრამ ეხლა იქიდან გამომდინარე წლები საოცარი სისწრაფით მიფრინავს. მე თვითონ აი ხა ვუყურებ ევას, რომელიც არის ეს ციცქნა და უკვე ვიცი რომ უკვე აღარ არის ესეთი პატარა, ანუ ახალშობილი თოთო, რაც სამშობიარო და გამოიყვანე თქვენ ახევრის წინ, უკვე აღარ არის ეს ბავშვი, ეს პატარა და მე ვიცი რომ რამდენჯერმე დავახამ ხამებ თვალს და ისიც 10 და 12 წლის იქნება, როგორც თორნიკე და ადრე არის, იმიტომ რომ თითქოს უცებ გაირბინა ამ 10-მა 12-მა წელმა და ზუსტად აი ასე უცებ მიფრინავს ცხოვრება. და ამიტომ ჩემი აზრით აუცილებელია გვახსოვდეს სიკვდილის გარდაულობა. და როცა გახსოვს სიკვდილის გარდაულობა, მე ხვდები იმას, რომ უნდა დატკბე შენი ცხოვრებით, უნდა დატკბე ყოველი წუთით, ყოველი წამით, ყოველი გაელვებით, უნდა იყო აქ და ახლა. ანუ თუ ახლა ჭურჭელსრეთ, ხა იმაში უნდა იყოს ჩაფლული და იმით მიიღოს სიამოვნება. ანუ რასაც ამ მომენტში აკეთებ, აი ამ მომენტში ყოფნის და ამის მთელი არსებით განცდის უნარი უნდა გამოვიმუშაოთ გაცნობიერებულად. და სწორედ ასევე სინანულს უნდა გამოვემშვიდობოთ. იმიტომ რომ ხომ არის გამოთქმა, ესე იგი, რომ თუ კი შეგიძლია რამის შეცვლა, შეცვალე. თუ შეცვლა არ შეგიძლია, უბრალოდ სისულელეა რომ გამუდმებით იდარდო, ინერვიულო, ნერვები იშალო იმაზე, რას უბრალოდ ვერაფერს ვერ უზავ, ხო? ამიტომ ძალიან ძნელი, აი ხო სათქმელად ძალიან ადვილია, რომ და ეხა მე თქვენ გეუბნებით, რომ ანუ სინანული არ ღირს, მაგრამ მეც კი, ანუ მეც რომელიც თქვათ ამას გეუბნებით, თითქოს ისე ღერს, რომ მე ძალიან ადვილად გამომდის ეს, მაგრამ სინამდვილეში მეც არ გამომდის ძალიან ადვილად. ყოველ ჯერზე როცა დადგება ეს მომენტი, ჩაირთვება რაღაცაზე, რაც ოდესღაც იყო ჩემი სინანული, მე გაცნობიერებულად ხა ჩემ თავს ჩავავლებ და ვეუბნები. ნინი, ამას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ეს არის წარსული. მაგას ვერ შეცვლი. მაგაზე ფიქს, ნერვიულობას, ეს არის სისულელე, აზრი არა აქვს. დაასტოპე, გაჩერდი და იმაზე იფიქრე. რა შეიძლება გააკეთო ახლა, რომ აი ის რაც მაშინ ცუდად გააკეთე, ან ვერ გააკეთე შეცვალო. თუ არაფერი არ შეიძლება გააკეთო, ვაფშე, ნუ იფიქრე მაგაზე, გადაერთე და იფიქრე სხვა რაღაცაზე. ხო, თუ შეგიძლია რაღაცა გააკეთო უკეთესად, გააკეთე ახლა, იმიტომ რომ აზრი უბრალოდ არ აქვს. ნუ დავხარჯავთ ჩვენი სიცოცხლის ძირფას წუთებს იმაზე დარდში, რასაც აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მე ძალიან ღრმად მჯერა, რომ ბევრი საშინელი დაავადება ჩნდება დარდისგან, წუხილისგან, შიშისგან, საკუთარი თავის არსიყვარულისგან, საკუთარი თავის გაკრიტიკებისგან და აი ამ ყველაფრის გულში ჩადება და ჩახშობისგან. არ არის ეს საჭირო. უნდა გვიყარდეს ჩვენი თავი, გვიყარდეს ჩვენი ახლობელი ადამიანები, გვიყარდეს სამყარო, გვიყარდეს სიცოცხლე. რაც არ უნდა ჭამო, როგორც არ უნდა ჯანსაღისაკვებით იკვებო, ჯანსაღაერზე იყო. თუ შენ შინაგანი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა ჯანსაღი არ არის, დიხანს და ბედნიერ და ჯამრთელად მაინც ვერ იქნები. ამიტომ ჩემი აზრით პირველად რაც უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სულიერი სიჯანსაღე და ჰარმონია გქონდეს, რაც მე რა თქმა უნდა აისახება ფიზიკურზეც, არის ზუსტად ეს, რომ გავაცნობიეროთ რამდენად სტრაფმავარია ცხოვრება, რომ აზრი უბრალოდ არ აქვს არანაირად რაღაცაზე დარდს, შევცვალოთ თუ შეცვლა შეგვიძლია და თუ არ შეგვიძლია შეცვლა, მაშინ უბრალოდ დავიკიდოთ ძალიან უხეში გამოთქმა, მაგრამ ძალიან სწორი გამოთქმა, იმიტომ რომ აზრი არ აქვს უაზროდ თავის ჭამას, თვით ჭამას, მოდი ასე სიტყვა ვიხმაროთ, არანაირი აზრი არ აქვს, არანაირი. და თუ შენ ხარ ის ადამიანი, ვინც გამუდმებით აი ამ სინანულის მსხვერპლია, ვინც აი ამაში ატარებ თავის ძვირფას წუთებს, ახლა ხო გაჩერდი, დაფიქრდი ამაზე და ყოველთვის, როცა შეამჩნევ შენ თავს ამას,
დაასტოპე, დაასტოპე, გააჩერე, ან შეცვალე, ან დაივიწყე, всё. Მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ერთ ადამიანს თუ დაეხმარება ეს, თუ დააფიქრებს და თუ შეაცვლევინებს რამეს, უკვე ღირდა იმ ჩემს 15 წუთად, რომელიც აი ამ საუბარში დავხარჯე და მე ვთვლი, რომ არა მხოლოდ ეს, არამედ გაცილებით მეტ ადამიანზე, ადამიანამდე მივა ეს სიტყვები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი წერდა, რომ მე ძალიან დამეხმარა შენი ვიდეოები, შემაცვლევინა ხედვა, დამეხმარა ცხოვრებაში და ესენი არის ის, რასაც მე განვიცდი, რასაც მე ფიქრობ, რასაც მე გავდივარ ჩემ თავთან და რისი გაზიარებაც შემიძლია თქვენთვის. ასევე ძალიან მინდა, რომ კომენტარებში დაწეროთ თქვენი გამოცდილება ამასთან დაკავშირებით და ძალიან გამახარებთ ამით. კოცნით და დროებით გემშვიდობებით. თუ ვიდეო მოგეწონთ და ლაიქეთ, ამით დამიჭერთ მხარი. Ძალიან გთხოვთ და ასევე თუ უყურებთ რეკლამას, ამით ძალიან მაგრად დამიჭერთ მხარს. ძალიან მიყვარხართ. კოცნით გეხვევით, თუ არ ხი არ გამოგიწერი აქამდე. გამოიწერე, რომ არ გამოტოვა ახალი ვიდეოები. მე კიდე პაკა-პაკა გემშვიდობებით.